ხალი არის თანდაყოლილი ან შეძენილი პიგმენტური ლაქა, რომელიც გვხვდება სხეულის ნებისმიერ უბანზე და წარმოადგენს კანის განვითარების ანომალიას. ხალების მიკროსკოპიული ფორმა ძალიან განსხვავებული და მრავალფეროვანია. ის შეიძლება იყოს კანის ზედაპირიდან მეტნაკლებად ამოწეული ან გლუვი ზედაპირის და შესაძლოა იყოს ასევე დაფარული თმის საფარველით. ხალების ფორმა და ზომა არის განსხვავებული და მისი ზომა მერყეობს რამოდენიმე მილიმეტრიდან და შესაძლოა იყოს 2 სანტიმეტრამდეც კი. კანგაში უნდა ავტეხოთ მაშინ, როდესაც ხალი შეიცვლის ფორმას, მოხდება მისი გამკვრივება, შესაძლოა ხალი გახდეს აქერცლილი და სისხლმდენი, ასევე მნიშვნელოვანი არის ქავილის შეგრძნება, დაჭიმულობის შეგრძნება და მექანიკური ტრავმა. თუ იქნება ტრავმა, აუცილებლად უნდა ავტეხოთ კანგაში. ხალის გამოკვლევის პირველი ეტაპი არის მისი ვიზუალური დათვალიერება. შემდეგი ეტაპი არის დერმატოსკოპით მისი გამოკვლევა. დერმატოსკოპი არის ხელსაწყო, რომელსაც აქვს მიკროსკოპიული ლინზა თავისი სპეციალური ნათებით. ნათება არის ორი ტიპის, ეს არის პოლარიზებული და არაპოლარიზებული. ის აღწევს კანის ღრმა შრეებში და ასახავს მის სტრუქტურას უფრო ნათლად. პირველი ტიპის ნათება, პოლარიზებული ნათება ძალიან მნიშვნელოვანი არის მელანოციტური, ანუ პიგმენტური გამოსახულების აღსაწერად, ხოლო არაპოლარიზებული ნათება მნიშვნელოვანი არის, როდესაც არის შიგთავსიანი წარმონაქმნი, თუ არის ცისტა და ასე შემდეგ. თუმცა ეს მეთოდი არის არაინვაზიური, არამტკივნეული, ის არაზიანებს ხალს და ამის შემდგომი ეტაპი უკვე არის ხალის ციტოლოგიური გამოკვლევა. პიგმენტური ნევუსის იგივე ხალის მოცილება შესაძლებელია მოწვით იგივე ელექტროკოაგულაციური მეთოდით. თუ ამ მეთოდს ვერ ვიყენებთ, ამ შემთხვევაში ხდება მისი ქირურგიული ამოკვეთა რადიკალური საზღვრებით, ხოლო მესამე ეს არის ლაზერული ქირურგიული თერაპია, თუმცა ამ შემთხვევაში ის ღრმა შრეებში ვერ აღწევს, ამიტომ შესაძლოა განვითარდეს ხალის რეციდივი. ყველაზე საუკეთესო მეთოდი არის ელექტროკოაგულაციური მეთოდი, რადგანაც ის აღწევს კანის ღრმა შრეებში, ტოვებს ნაკლებ ნაწიბურს. იმ შემთხვევაში, თუ მოხდა ხალის ელექტროკოაგულაცია იგივე მოწვა, უნდა გაითვალისწინოთ, რომ არ უნდა გაირუჯოთ და არ უნდა იყოთ დიდხანს ზაფხულის მზეზე, რადგანაც შესაძლოა იმ დაზიანებულ ნაზუბანზე განვითარდეს ეგრეთ წოდებული ნაწიბური, კელოიდური ნაწიბური, რაც წარმოადგენს კოსმეტიკურ დეფექტს და არ არის სასიამოვნო ვიზუალურად. ხალი, იგივე პიგმენტური ნევუსი, ეს არის კეთილთვისებიანი წარმონაქმნი, თუმცა გარკვეული ზემოქმედების შემდეგ შესაძლოა ის გადაგვარდეს და გარდაიქმნას ავთვისებიან სიმსივნედ მელანომად. მელანომის აღმოცენებაში უდიდესი როლი უკავია მზის ულტრაისფერ სხივებს, იგივე რადიაციას, გენეტიკურ წინასწარგანწყობას, მეორე ტიპის სისხლის ჯგუფს, თამბაქოს გამოყენებას, ალკოჰოლის მოხმარებას და სხვა მექანიკურ დაზიანებას. და ბოლოს მინდა გამოვყო კანის სიმსივნის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მიზეზი, ეს არის სოლარიუმი, რომელიც ითვლება კარცეროგენად. ის გამოყოფს მზის სხივებზე 10-ჯერ უფრო დიდი რაოდენობით მავნე ულტრაისფერ გამოსხივებას, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ხალის გადაგვარებისთვის. კლინიკა ინმედიცში შესაძლებელია ხალების ქირურგიული მეთოდით მოცილება, რომელსაც ატარებს ონკოდერმატოლოგი, ონკოქირურგი გრიგოლ ლეჟავა.